ახლა მეორე საკითხი კიდე ერთ-ერთი საკითხი. ესე იგი პარალელურად ამ ყველაფრის ხომ მიდის ადამიანის ესთეტიური აღქმის დანგრევა. მგონია რომ სპეციალურად ცდილობენ, რომ აბა როდემდე სადამდე არ გაგიჟდები. სადამდე არ გაგიჟდები. რაღაცა ეგეთი არის რა და ამას რო ვხედავ, მე მგონია ხოლმე რომ იქნება და ეს არ არის ეს არის plot twist-ი რა, ასე ვთქვათ, რომ იმდენად საშინელებები და საზღროვებები დადონ, რომ ყელში ამოვიდეს იმ ნორმალურსაც კი ის ჩუმად რო არის ისეთსაც. ხო იცი, აი ხალხი უმრავლესობა რო ობზერვერ არის. საქართველოსში არა, აქ ყველა ვლაპარაკობთ, მაგრამ უმეტესობა პასიური მაყურებელია რა და აი ეგენიც რო გამწარდებიან, შეიძლება მაგას ცდილობენ თქო, რომ მერე წამოვიდეს რაღაცა სუ სხვა ტენდენციები, სუ სხვა ის რა, არ ვიცი. ან ბოლომდე ტრანს ჰუმანიში გადადიხარ და რაღაც საოცრება ხდება. არ ვიცი, ვერ ვარკვევი, იმიტომ რომ იმდენად მარაზმში არიან უკვე, რომ მართლა ისეთი ტიპებიც კი მეუბნებიან ვიღაცები ჩემი, ეს კანადელი ვოლკი და ქალები, ასე ვთქვათ, რომ ხო, ნუ სიგიჟეა ეს ბავშვზე ოპერაცია, სიგიჟეა. ბავშვზე ოპერაცია სიგიჟე რო არის, ამას კი ამბობენ, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი გამოვიდა, ესე იგი, და ერთადერთხელ ნახე მაგის პათეტიკური გამოსვლა, რაც აირჩიეს პრეზიდენტად. მანამდე ხო სულ რაღაც სულებს ელაპარაკებოდა, ხან ბოდვებს ლაპარაკობს. ერთადერთხელ ნახე, რომ ის გამართულად და აგზნებულად ლაპარაკობდა და რა თქვა. ჩვენო ვიბრძოლებთო, აი ესეო, ვიბრძოლებთო, ესე იგი იმისათვისო, რომ ბავშვებსო არ შეეზღუდოთო სქესის გამოცვლის უფლებაო. ნუ ეგ მაგის იმ თავარი ბალი მგონია, რაც მოვიდა, იმიტომ რომ რაც მოვიდა დაინიშნენ. და მაგიტომ მგონია, რომ იმდენად მარაზმში არიან უკვე მეთქი, რომ ვაიდენც მგონია, რომ ერთ-ერთი მაგისი ის არის რა, შემსრულებელი, ასე ვთქვათ. და ეს ხო არ ნიშნავს, რომ ბაიდენი დარჩება, სულ პირიქით, ეხლა ხო აშკარა არის, რომ ძვრები არის იმისკენ, რომ მაგისი საწინააღმდეგო მოიყვანონ ვიმე. შენი ოპტიმიზმი გადამდებია, მაგრამ ძვრები ანუ არის ახლა და რა ვქნა? რა ძვრებია? კონგრესის მეც მეგონა ეს ძვრები. გაგიჟებულები არიან, ხალხია გაგიჟებული, კონკრეტულად კონგრესი არის. იქნებ ეს გაგიჟება, რაში გამოიხატა გაგიჟება? კონგრესში მინიმალური ის მოიპოვეს. მაინც რაღაცა გეი. სენატში შეინარჩუნეს უმრავლესობა. ხო და სილ გაუკეთეს რაღაცა გეიმერიჯს და რაღაცები, მაგრამ მე ვიძახ რომ პრეზიდენტი მეთქი, ანუ როცა იქნება არჩევნები, როდის არის აღარ მახსოვს 24-ში? ახლა 24-ია. ხო, ნუ ვინ გამარჯვებს არ ვიცი, მაგრამ მგონია რომ ძალიან დიდი მასები არიან აი ამ ვოუქიზმის წინააღმდეგ უკვე. ყველაზე დიდი იუთუბერები, ყველაზე ანუ მართლა ყველაზე დიდი იუთუბერი მაგათ უყურებს ხალხი, არ უყურებს იმ ვოუქ რაღაცეებს. ეზიზღებათ რა, ანუ აღარ შეუძლიათ და ამიტომ მგონია თქო რა რაღაცა პირიქით იმაშობთ. ეს ოპტიმიზმი საერთოდ არ არის. არა და რა, შენ ხო ოპტიმიზმად გეჩვენება ეს მე რასაც ვლაპარაკო. მე ეგრე არ მგონია, იმიტომ რომ მე სულ არ მგონია რომ რაღაცა საერთო ჯამში უკეთესობა კი არ მგონია რომ მოხდება. ისიც ცუდისთვის იქნება გამოყენებული, რაც იქნება. თუნდაც ვითომ კონსერვატორიზმი იყოს, ეგეც ცუდი, ანუ არ მჯერა მე რომ რაღაცა დიდი სახელმწიფოები ეს იქნება ჩინეთი, რუსეთი, ამერიკა, სულ ერთია, არ მაინტერესებს, რომ რომელიმე აქ კარგი განზრახვა მსოფლიოს და ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ რეალურად არც ფულზე არ დგას, არც ტერიტორიებზე არ დგას, სულ there after souls. აჰა, სულებზე არიან რა და ეხლა როცა სულებზეა საქმე, ჩემი პერსპექტივიდან ის არ ჩანს რომ რაღაცა ცვლილებები პოლიტიკაში რამე кайს მოიტანს.